სალამი მეგობრებო, მე ვარ ლაშამიანი და დღეს ვიღებთ შემდეგ ვიდეოს და უკვე მოკლედ რას ვაკეთებთ რა. დღეს უკვე სპაიქს ვაძლევს პირველ რიგში 500 000-ზე. ხო? და ხო, და ვხაჩავთ რა მოკლედ. წინა ვიდეოებში საკმაოდ ბევრი გამოხმაურება გვქონდათ. ძალიან მაგარია, კი იმედია კიდევ ეგეთი გამოხმაურება ექნება ამ ვიდეოსაც. და რა ვიცი რა. ასე რომ ერთ დღეს სკინით ვითამაშებ, უსკინოთი ვითამაშებ, ერთ დღეს სკინიანით და რა ვიცი, აი ეს ვიდეო დავიყვანოთ 10 ლაიქზე. ავიდეთ 50 გამომწერზე გაზაფხულამდე და ყველას დიდი მადლობა, ვინც არხს იწერთ, ალაიქებთ და ასე შემდეგ. ხოლო წინა ვიდეოს გამარჯვებული არის Car Parking-საც და Brawl Stars-საც თითქმის ერთ და იგივე გამოხმაურებები ქონდა და ორივეს ძალიან მომეწონა, ასე რომ თანაბარად მიდივართ და ეგეთვე შეჯიბრებას კიდე გავაკეთებ, ოღონდ ჯერად სხვა სხვებზე რა, სხვა თამაშებზე, ასე რომ დავიწყოთ რა. უსკინოთი რა, უსკინოს მაგიმო მე რა ვიცი. სკინიანი საკმაოდ ლამაზი სკინი მაქვს, სახალხო სკინიც მქონდა, მაგრამ რატო ვეღარ აქ რა თუ რა მოხდა არ ვიცი. იმედია 500 000-ზე აყვანა არ გამიჭირდება. და ეს ისე ცუდი მეპია. კენჯი, ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. აქ ნანი იმედია ჩვენ არ დაგვიშვებს და ჩვენ დავუშვებთ. არა, არა, კაი, კაი რა. ბიჭო, ახ. ესე კარგი, კარგი, კარგი. იმედია ესეთი ლაგი აღარ იქნება. ნუ, თუ იქნება, ცუდ მომენტში მაინც. არა. ახ, ბიჭო, კაი. არა, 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 არა. აი, არა, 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 დაგვერხა, დაგვერხა. არა, არ დაგვერხა, ძალიან კარგად გავუთვალეთ ტყვიები. ჩვენი პირველი დარბოელით, რა თქმა უნდა და ძალიან ცუდ გალაგა. ძალიან ცუდ გალაგა, ძალიან ცუდად. ნუ გამოსწორდა, კარგი. წინა ვიდეოსავით არ გააკეთებს ეს თამაში და მისტერ პი ხასპერს დასვამს წესით და რიგით, ნუ ინახავს, კაი. ალბათ მომენტს ელოდება, რომ გამოიყენოს თავისი სუპერი, ხოლო ეს დაუშვათ და აქ შელი მივფუშოთ, ასე ვთქვათ. აი მე ბიჭო მისტერ პი ძალიან ნერვებს მიშლის, ძალიან. ო ო ო ძალიან დაგვალოუა მისტერ პი. კაი, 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 ძალიან ცუდად გამოვიყენე სუპერი, უბრალოდ ვიპანიკე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს თავი დავიცე. და აქ მისტერ პის მაქსიმალურად ვავიწროვებთ და იმედი გამოგვივა ჩვენი შევიწროვება და ცუდად არ წავა პოზიცია, მაგრამ ძალიან ცუდად შევედით აქა და ალბათ შელი გაგვანადგურებს. უფრო პირველი იმედია მას გაანადგურებს და ესეც ესე მეორე ადგილი გავედით და ვიცი, აქ პირველ ადგილის შანსიც არ გვაქვს. რა თქმა უნდა უკვე აიჰილა შელიმ და ვერც ერთი ტყვია ვეღარ გავარტყით. კაი და რა თქმა უნდა ახლა ძალიან ცუდად დავსვი გაჯეტით, მადლე გამოვიყენე. ახ, ვიცოდი რა. ძალიან კარგად დაიცალა ტყვია და ბოლო მეჩი, ბოლო მეჩი სპაიკი და 500 000-ია და მითიკი. კარლის სკინი. კარგია, არ მქონდა. და ახლა სკინით ვითამაშოთ. რატო ქრება ბიჭო, სად გაქა ეს? სად გაქა? სად? სად? ტყვიად დავხედავ ეხლა და იმენა 59 ჯემი? რა ვიცოდი რომ სპაიკზე ცოტა მქონდა დარჩენილი, წინასწარ ვიყიდი. ანუ ვიდეო არ მაქვს მიღებული მაგაზე გადაღებული კი არ მაქვს. მოკლედ და ერთი მეჩი დაგვაშორებს. მოკლედ მესამე ადგილზეც რომ გავიდეთ, უკვე გვაწყობს ჩვენი მესამე ადგილი, რადგანაც ახ, ო ო ო ო ო ო ო მაგრამ ესეთი ლაგები არ გვაწყობს, მოდი ამას გავხსნი. და აი გრიფი, გრიფი, გრიფი მოკლავს ძალიან მარტივად თუ მოუნდა და აი უნდება კიდეც და მთავარი ახლა პოზიცია დავიკავოთ ჩვენი და ესე მივფუშოთ, მაგრამ ძალიან ბევრი ტყვია გამარტყა. მხოლოდ 1040 დავაკელი. ახ და ვაფშე არა გვაქვს ისე რომ.. ესე დავუშვათ. არა, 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 არა. ეგ არ მაწყობდა, ეგ არ მაწყობდა ეხლა. ნუ კარგად მოვკალი. კაი რა ძმაო. აუ იქაც არის ბიჭო ლილი. კაი რო გაჩეკა ის ბოჩი, თორე დამეხიო. ახ. კარგად მოვიშორეთ, მაგრამ აი აქ თუ წამოვიდა ლილი ჩვენსკენ დაგვერხევა ესე რომ ვთქვათ, ესე რომ. მოდი მოვერიდოთ ლილის, მე ტემპერობა არ მიყვარს ვაფშე, ესე რომ წავიდოთ და ვეფაითოთ. და იქ დაგვერხა ახლა სუპერი და გაგვარტყა. ო ო ო ო სო სო აი აქ დაგვერხა, აი აქ დაგვერხა. მოდი ამას მაინც ჩავუგდებ. ნუ მეხუთე ადგილი. კი, როგორც ვიცოდი, არა ვიდოდა და მის ტრიკებიც გამიფუჭდა. მაგრამ ეხლა რომ კიდევ გავიდე მეხუთე ადგილი, 500 არ მყავს. და რაც შეეხება ამ 500 ძალიან მარტივად ამოვიდი. თუ იმ ლაგიან მატჩებს არჩევთ, რადგან როდესაც არ მილაგავს, ძალიან მარტივი არის ხოლმე მოგება, თუ არა ტოპ სამში გასვლა მაინც. მაგალითად ეგ უფრო გაწყობს, მაგალითად ტოპ 3. აქ მიკო და მოდი მიკოს მოვეშვათ. ჩვენთვის გავხსნათ ეს ყუთი 4000 ტყვიით. და აქ ემბერსაც მივახსნით უცებ წესით, აქ ლუმია, აქ მიკოსაც დავარტყამთ მეთქი და ვეღარ დავარტყი. ახ, ცუდია ეს. აი მოდი მიკოს მოვეშვათ. მოდი მიკოს მოვეშვათ, თუ სუპერი გამოვიყენა და ჩემსკენ წამოვიდა უკვე ვერსად გავიქცევით და აქ გრეის, წესით წამარტივად მოვერევით. მიუხედავად რომ გრეის ძალიან მაგარი ბროვლერი არის ამ მეპზე. ნუ ამ მეპზე ყველაზე კარგი ალბათ მაქსია. ძალიან სწრაფი ბროვლერი არის. და გადმოდი, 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 მიგფუშავ ესე ძალიან მარტივად როზას, ძალიან მარტივად. მოვკეთე დიმეჯი, მაგრამ ძალიან მარტივად გაგვიქცა და კარგია, კარგია. ახ, ახ, ოხ, ოხ. მოდი იქ ლუმის გავანადგურებ და ჩავიწევი როზას, როგორც ჩანს, ყოველთვის ერთ იგივე პოზიცია მკოვია და არ ეშვება ამ პოზიციას და ნუ ეგეც უნდა მოიქცეს, მაგრამ ესე 500 ასენებში არ მგონია რომ ბროვლერი თამაშობდეს. და აი მე ჩემზე არ გამოიყენებ ლუმი შენ სუპერს. კარგია, კარგია, ძალიან სწრაფო ვერ სწყლები, ძალიან ბევრი ტყვია გავარტყი და აი აქ უკვე ფინქსი გარაშავდა, ვიცოდი. და აქ უკვე ფინქს ისეთი გიჯეტი აქვს, რომ ანუ ძალიან მარტივად დაქალაჩავს. ნუ 500-ზე უკვე ავედით მაგას. განვიხილავ, საკმაოდ კარგი სუპერი აქვს ასევე. ნუ აქ აზრი არ აქვს ახლა როზასთან სროლას და ფაითს, მაგრამ ო, მიკო უნდა მოკლათ, მაგრამ ძმაო მე არა. ახ, ოხ, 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 ოხ. კაი, აქ მოდი ეგ ჩავკეტოთ ჩვენი ფინქს, რომელსაც აქვს 7 power cube-ი. ო, ვიცოდი, აი ვიცოდი რა ამას გაკეთებდა ეგრევე. აა ეს მაგრამ ტოპ სამში გავედით და ძალიან მარტივად მოიმატა ამდენი თასი. ნუ, საკმაოდ ცოტა პატარა ვიდეო გამომივიდა, მაგრამ არა უშავს, მოდი. კიდე რა უნდა გავითამაშოთ? ჰოკეი მაგალითად. სპაიკით არა, არ მინდა. ახ. ფრენკით წავიდეთ, მოდი, ახალი გახსნილი მყავს, მაინც წინა ვიდეოში არ მყავდა. ძალიან მაგარი ვიხოდებით ესე რომ ვთქვათ რა, 40 ბროლერამდე მალე ვალთ 40 ბროლერზე და ძალიან მარტივად ანუ რაც უფრო მეტს ვთამაშობ, უფრო მალე ვიხოდები, მაგრამ ანუ ტარა რომ გავხსნი ახლა ფრენკი. ტარაზე ანუ უკვე ძალიან გამირთულდა რა კრედიტები. კრედიტების ამბავი. ფაქ, ეს რა მოუდია? რატო გვაქვს ერთი სიცოცხლე? აა, იზი ძმა, ანუ ერთი რატო გვაქვს ყველას სიცოცხლე? ანუ ვერ გავიგე. აუ, აქ რაღაც ჯანდაბა ვქო. ვაიმე, ბლი ეს რა არის? ეს რა ტყვიები მაქვს? ანუ აქამდე არ ვიცოდი, რადგანაც არ ვიცოდი ისეთი ტყვიები თუ მქონდა. ვერ შემოწმე. აუ ბიჭო, ეს რა კაი მოუდი ჩანს, ანუ. ძალიან მაგარი მოვიდა ჩანს. კარგი, მოუხსენით ეს. მოუხსენით ჯესი. ვერ მოხსენით, კაი. ახ, გამიყოლა რა, გამიყოლა რა. ეხ, ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია. შეიდი რატო ისე შორები რო ტყუილს არ როგორ გავისროლე ეგეთი. ახ, რანაირად აღცილი ბიჭო ეს ტყვია. ბიჭო რა ეხა ამი ესე დროზე ტყვია. კაი, შეიდი, მაგრამ გვეხმარება გუნდში. რამდენი კაცი უნდა მოხსნა ბიჭო ვაფშე რომ ანუ მოიგოთ. არა, არა, სად მიხვალ ბურთმა? მოდი, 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 მოდი. რატო იკრავს რა, ატრიქშოს ვიტანდი. საკმაოდ დიდი რეინჯი გვაქვს. რაებს ვაკეთებ ბიჭო, ანუ მიკროფონი გადამიმართა. შეიდი ბიჭო, ძალიან ატრაკებ თქვენ დაიცოდეთ. მოდი, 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 ჯესი მოიხსნა? არა, ვიცი ხომ მოხსნია. აუ ბიჭო რა სადაც და ე. ოპა, მიდით, მოდით, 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 ანუ ვიგებთ რა. აუ ბაც. ოი მე მას გავარტყე რაღაცა მაინც. კარგი, ეგრევე მოხსენით ბიჭო ყველა? ბიჭო დაიკავე რა, პასს რო გაძლევს, აღარ გადიხარ უკან. ან ვიღაცთან გადიხარ. მე ბიჭო, აი ახ, ნერვს მაგა თამაში მე შენი ამდენი ცოტა რაღაც. ანუ ბიჭო, ბოლოს რომ მეც მოხსნა. ძალიან ცუდი მოვიდიან, არ მომწონს. თან მაგრად. ანუ ძალიან ჩვეულებრივ შეგიძლია დააქამბექო რა. ძალიან ჩვეულებრივ შეგიძლია რომ დააქამბექო მატჩში. ისეთი მოდია რა. აი ეს აი კაცების მოკვლის ის რო გექნება მისი და შეგიძლია შევ შემოვარდო და ითამაშო ჩემ გრაბი ან რაღაც ეგეთი. აი ეს ანუ ერთი ტყვია როა. ესე ვიკეთე, აა, ხო, ზონაშიც ეგ არის, ბიჭო, ყველა მოუწია? ბრაულ ბოლის გარდა. მოდი ბრაულ ბოლი ვითამაშოთ ჩვეულებრივ ფრეიკით. ჩვეულებრივ 8000 კი მატება. ოკეი. ნუ ეს იქნება ჩვენი საბოლოო მატჩი მე მგონი. კი. ხო და რა ვიცი რა. ისე რომ ყველამ დალაიქეთ. თქმა უნდა ეგ არ დაგავიწყდეთ. ოი ბიჭო რანაირად ჩავანგრე კედელი, ანუ რა რატო ჩავანგრე კედელი? აუ კორდელიუს რა ანუ კორდელიუსი არის ისეთი ბრავლერი რომ ანუ ეს ახალი ბრავლერი წესით ვერ უნდა არ ეღუდეს, მაგრამ ანუ ისე ხდება რომ კორდელიუსი ძალიან გამაფანტეს თუ რა ხდება არ ვიცი. ძალიან ძლიერი ბრავლერი იყო აღმასვლისთანავე. ანუ ჩემს მთავარ აკაუნტზე მყავდა. ხო. აუ ბიჭო რა რაში ვიყენე, მაგრამ ნუბურად კი ვთამაშობ ეხლა. რა რეინჯი არა მაქვს ბიჭო და გადამიარეს ამათმა ეხლა. მოდი აქ არა. ჩავუნგრე ვაფშე ამ კედლებს და ეგ არის და ამასაც გავაშიშებ ტყლაშ და ეგ ამასაც გადავანგრევ ესე ტყლაშ ტყლუშ ტყლაშ ტყლუშ და თუმ თუმ გაიტანს გოლს. აუ ზიპერი მახსენდება ბიჭო სულ თუმ სახურზე ანუ მართლა ხო. სო გოლი გაგვაქვს ჩვენ. ჩვენ არა, არა თუმ სახური გაქვს თუმ სახურს. ხო და ნუ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო 1000 მოვიმატეთ. ხო და სპრეი გავიყვანეთ ავარია 500-ზე და ასე შემდეგ. ესე რომ ვთქვათ და დავაი, ოპენინგი დროზე ლეჯენდარი. ხო მითიკი დააგდო. აქ ლეჯენდარი. ანუ როდესაც რამეს არ მოველოდები ხოლმე, მაშინ კაი რაღაცებს ყრის. ესე რომ კარგად და მომავალ შეხვედრამდე.